მოგესალმებით მეგობრებო, ხსმენიათ თუ არა ადამიანის ჩრდილზე, რომელსაც მუქი ფერი აქვს სახელმწიფო კულტურებში შენიშნავთ. გქონიათ ისეთი შეგრძნება, რომ თითქოს თქვენს უკან ვიღაც დგას. უცხრეს მიბრუნდებით და თქვენს უკან არაფერი დაგხვდებათ. რა თქმა უნდა, ამ დროს თქვენი ფიქრით, რომ ეს უბრალოდ მოგეჩვენათ, მაგრამ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ცდებით და ის ნამდვილად იყო თქვენთან ახლოს. ჩრდილის ფიგურას ან მუქი ფერის მოჩვენებას ხშირად ხედავენ ის ადამიანები, რომლებსაც გააჩნიათ პერიფერიული ხედვის უნარი. ჩრდილის შეუძლია იცხოვროს ნებისმიერ სახლსა თუ დაწესებულებაში. შეიძლება ახლაც ის თქვენთან ახლოს იმყოფება და გაგურდებათ. ასე რომ კარგად შემოწოთ სახლის ბნელი კუთხეები, ჩვენ კიდე ავიწყებთ. ვიდეოში ჩანს ახალგაზრდა მამაკაცი, რომლის ნიკნეიმია ზეროფოქსი. ის ტესტავდა ლაივსტრიმის ფუნქციას თავის Xbox-ზე. მას უნდოდა დარწმუნებული იყო, რომ ყველაფერი სწორად მუშაობდა, მათ შორის ფილტრები, და სწორედ ერთ-ერთი ფილტრის გადართვისას გამოჩნდა ადამიანის ჩრდილი, რომელიც მის უკან იდგა. ზეროფოქსმა დაინახა ის და მიბრუნდა, რათა ინახა თუ ვინ იყო, მაგრამ როდესაც ვერაფერი დაინახა, იფიქრა, რომ უბრალოდ მოეჩვენა. როდესაც გადაამოწმა თავის ვებკამერის ჩანაწერი, ძალიან შეეშინდა, რადგან კაფეოს ჩანდა ადამიანის ჩრდილი. მან ასევე ეს ვიდეო ატვირთა YouTube-ს და შეაგროვა 2 მილიონ ნახვაზე მეტი. ბევრი ასეთ სხვადასხვა გამოიწვია მისმა ვიდეომ, მაგრამ ვერ დადგინა კონკრეტულად რა არსება თუ ლანდი იყო. სამწუხაროდ ვერც ის დადგინა ეს ვიდეო ყალბია თუ არა. წლის თებერვლის დასაწყისში გამოქვეყნა ბრაზილიის მკაცრი რეჟიმის ციხეში გადაღებული კადრები, რომელშიც კარგად ჩანს, თუ როგორ მოძრაობს ბნელი ფიგურა ფანჯრიდან ფანჯრამდე, რომელიც რაღაც მომენტში გაუჩინარდა კედლებს მიღმა. ეს ვიდეო გადაღებულია ქალაქ კრამპუგრანდიში. ამ შემზარავი ლანდის დანახვაზე მცველებმა დააჭირეს განგაშის ღილაკს, რადგან ეგონათ, რომ ერთ-ერთი პატიმარი გაქცევას ცდილობდა. პარანორმალური მოვლენების ექსპერტებმა გამოთქვეს აზრი, რომ ეს ლანდი კი არა, არამედ გარდაცვლილი პატიმრის სული იყო. ეს ვიდეო გადაღებულია ბრაზილიის ძალიან ღარებუბანში. ამ ვიდეოში მამაკაცი მიდის ღობის გვერდით, ის მიაბიჯებს დიდი ნაბიჯებით. უესრად მის უკან ჩნდება მუქი ფერის ჩრდილი, რომელიც მის მოძრაობას იმეორებს. შესაძლოა ვივარაუდოთ, რომ ეს მართლაც ჩვეულებრივი ჩრდილია, მაგრამ კარგად თუ დააკვირდებით, ის ოდნავ მაინც განსხვავებულად მოძრაობს და უესრად იკარგება, როგორც კი კაცი მოსახლეს მიუახლოვდება. მიშელ სპიტლერი იმყოფებოდა სამზარეულოში და მზადებდა ვახშამს, როცა მან დაინახა ყოფილი ქვრის მოჩვენება. მისი მეუღლე უკვე 8 წლის გარდაცვლილი იყო. შეშინებული მიშელი გავარდა სამზარეულოდან და რამოდენიმე დღის შემდეგ ის დამშვიდა და გაიფიქრა, რომ ეს უბრალოდ მოეჩვენა, რომ ეს ლანდი ნამდვილი ვერ იქნებოდა. მაგრამ ის ცდებოდა. ამის დასტურია სურათი, რომელშიც მუქი ჩრდილი დგას მიშელის უკან. ქალბატონის თქმით, ეს ლანდი სწორედ იმ ადგილას დგას, სადაც ბოლოს შენიშნა. 2014 წლის დილის 4 საათზე ამერიკის ერთ-ერთ ოფისში სათვალთვალო კამერა იწერს შემზარავ ვიდეო მასალას. კადრში ჩანს, რომ უეცრად ჩნდება მუქი ფერის ლანდი, რომელიც პატარა ბურთად გარდაისახება და მალევე ქრება. რა იყო ეს, დღემდე ვერ დაადგინეს ექსპერტებმა. ამ ვიდეოს მოჰყვა გამოხმაურება და გამოითქვა მრავალი აზრი სკეპტიკოსების მხრიდან. თქვენ რას ფიქრობთ, მეგობრებო, რა შეიძლება ყოფილიყო? დაწერეთ კომენტარებში. ამით კი ვიდეო დასასრულს მიუახლოვ და იმედია მოგეწონათ ვიდეო და ბოლოს ტრადიციული სიტყვა რომ არ თქვა არ შეიძლება. აუცილებლად გამოიწერთ ახლა და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. მე კიდევ რობი და გემშვიდობებით. ნახვამდის.